ჩემი და მირზა სუბელიანის საუბრის შინაარსი ბატონ გიორგი გახარიას გადავეცი. ამის შესახებ პალიტრა ნიუსის გადაცემაში 360 გრადუსი დეპუტატმა ვიქტორ ჯაფარიძემ განაცხადა. მისი თქმით, ეჭვიც არ ჰქონია, რომ აღნიშნული საუბრის ჩაწერა მიმდინარეობდა. დეპუტატის განმარტებით პენიტენციურ დაწესებულებაში მირზა სუბელიანისა და მისი ოჯახის წევრების თხოვნით მივიდა. მირზა სუბელიანი თხოვდა, რომ მას ჰქონდა გამსახურება ამ ქვეყნის წინაშე, რომის უმციკლოდ ემსახურა ამდენ წელიწადი ამ ქვეყანას და რომ მას არაფერი ისეთ დანაშაული, ისეთ ბრალი არ მიუშვისო, თვითონ ესე გაწირულიყო და აღმოჩენილიყო საბრალდებლოს კამს. მე მომიწია მასთან, ბატონ გიორგისთან შეხვედრა და გადავეცი და უთხარი ეს. გიორგი გახარიას თქვენ გადაეცით ეს საუბრის შინაარსი. დიახ, იმედაც ეუბნებოდი. რა დანაშაული გაფიცეთი, რა ზენერულობ, რატო ხარპარიტაში რა უნდა მოკისაჯონ ისეთი ეხა მაქსიმუმ 2 წელიწად ითვალისწინებდა დანაშაულის დაფარვა და გახარიამ რა გითხრათ ამაზე ბატონო? რა უნდა ეთქვა, არსებობს კანონი, მე რა შუაში ვარ, არსებობს სასამართლო, რასაც სასამართლო გადაწყვეტს, ეგრევე